საქართველოში 10 ტურისტული ლოკაციის განვითარებისთვის ბიუჯეტიდან 200 მილიონი ლარი დაიხარჯება. Რომელი კურორტების განვითარება დაგეგმილი 2023 წელს და რაზე დაიხარჯება 200 მილიონი ლარი? Რედაქტორის ამ კითხვებს ქვეყნის ვიცე-პრემიერმა და ეკონომიკის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა უპასუხა. Მისი თქმით, თავდაპირველად ეს ცნობილი კურორტები იქნება, სადაც განვითარების კუთხით დამატებითი სამუშაოებია ჩასატარებელი და კურორტების განვითარება ერთიანი ხედვით მოხდება. Იმის ნაცვლად, რომ სხვადასხვა ლოკაცია ვავითაროთ, უმჯობესია, რომ პოპულარულ ადგილებში სათანადო ინფრასტრუქტურა მოწესრიგებული და მიმზიდველი გარემო შევქმნათ და ის შესაძლებლობები, რომელიც გააჩნია, ავითვისოთ და გამოვიყენოთ, ამბობს ლევან დავითაშვილი. Რა სჭირდება დღეს ტურიზმის სექტორს და როგორ უნდა დაიხარჯოს მილიონები კურორტების სწორად განვითარებისთვის? Თემაზე სასაუბროდ ვალერი ჩეხერია, Slow Group-ის ბიზნესის განვითარების დირექტორი გვერდდება სტუდიაში. Ვალერი, მოგესალმებით, ძალიან მიხარია, რომ წელს გმასპინძლობთ ჩვენს ახალ სტუდიაში და მიხარია თქვენი ხილვა საქართველოში. Ვალერი, მინდა დავიწყოთ სწორედ აი ამ ბოლო ინფორმაციით, რაც მთავრობამ გაასაჯაროვა. 200 მილიონი ლარი, ეს არის ის თანხის მოცულობა, რომელსაც მთავრობა გეგმავს, რომ დახარჯოს 10 ტურისტული ლოკაციის განვითარებაზე. Ჯერ არ ვიცით კონკრეტულად, რომელ ლოკაციებზე რა ტიპის სამუშაოების ჩატარებას აპირებს მთავრობა, მაგრამ ეს ხედვა, რაც დღეს ჩანს ყოველ შემთხვევაში, რამდენად სწორია, რა მიმართულებით მიდის მთავრობა, როგორ ჩანს ეს გარედან თქვენი შეფასებით? Მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ მაყურებელს პირველ რიგში. Აუცილებელია, რომ განვითარდეს რაღაცა ახალი მიმართულებები საქართველოში იმისათვის, რომ მოვიყვანოთ და ჩამოვიყვანოთ მაღალხარჯიანი ტურისტი, მოვიზიდოთ და ამაზე რამოდენიმეჯერ გვისაუბრია თქვენთან სტუდიაში. Ეს გვაქვს ამის პოტენციალი ნამდვილად. დღეს მოთხოვნა, რაზედაც არის და მაღალხარჯიანი ტურისტი, რაზედაც მოდის, ეს არის რაღაცა ახალი პროდუქტის შეთავაზება. ამისათვის აუცილებელია, რომ დასაკვირველია დავიწყოთ ტრანსპორტის ინფრასტრუქტურის მოწესრიგებიდან, ტრანსპორტის განვითარების მოწესრიგებიდან, სხვადასხვა ახალი შეთავაზების ბების გაკეთებიდან, რასაკვირველია აუცილებლად და ამაზე კიდე გავამახვილებ ყურადღებას, დღეს გამაჯანსაღებელი ტურიზმის მიმართულებით ძალიან დიდი მოთხოვნა არის მსოფლიოზე და ჩვენ ამის პოტენციალი გვაქვს, ბევრჯერ გვისაუბრია, კურორტები გვაქვს, პოსტსაბჭოთა სივრცეში ძალიან ცნობილი იყო და ძალიან ბევრი მოგზაური ყავდა და ძალიან ბევრი სტუმარი ყოველთვის ყავდა ამ ადგილებს, თუმცა რასაკვირველია ახალი სახით არის შესაძლებელი. Ზუსტად გამოსაკვლევი გვაქვს კიდევ ერთხელ რა პოტენციალია და მარკეტოლოგების მიერ ძალიან სწორად არის შესაფუთი ამის მერე ეს მიმართულებები და რასაკვირველია ევროპის ბაზარზე, იმიტომ რომ ევროპელი ტურისტი ხარისხიანი ტურისტია, ევროპულ ბაზარზე ამის გატანა და დანახება, რომ ჩვენ გვაქვს ამის ახალი პოტენციალი. ჩვენ ვალერი, განსაკუთრებით სად არის ეს, რომელ ლოკაციებს გამოყოფთ, სადაც ეს პერსპექტივა და ეს პოტენციალი ჩანს? Კიდევ ერთხელ მე რამოდენიმე მიმართულებაზე, რომელზედაც ჩვენ მე თვითონ მიმუშავია, ეს არის წყალტუბოს მიმართულება, ნამდვილად აქვს პოტენციალი წყალს, რომელიც სამკურნალო წყალი არის და ნამდვილად არის ამისი პოტენციალი. ამისი პოტენციალი აქვს ნამდვილად აბასთუმანს, რაც შემილია თქვა, იმიტომ რომ ის ჰაერი, რომელიც სამკურნალოდ გამოიყენებოდა წლების ისტორიის განმავლობაში, ცნობილი არის. არის საკმაოდ კარგი სამედიცინო მიმართულები, სხვადასხვა ახტალა იქნება ეს თუ სხვადასხვა მიმართულების ტურისტული ადგილების საქართველოში, თუმცა კიდევ ერთხელ ვიწახი, ამას კიდევ უფრო მეტი ღრმა კვლევა ჭირდება და ინფრასტრუქტურის განვითარება ჭირდება, ძალიან სწორად მოწესრიგება და ახალი პროდუქტის შექმნა. ასევე ბიზნესის მხრიდან ჭირდება პროფესიონალები კადრების მომზადება იმისათვის, რომ მაღალხარჯიანი ტურისტი აქ ჩამოვიდეს, კარგი სერვისი შესთავაზოს, კარგი სერვისი მიიღონ იმათმა, იმიტომ რომ ის, რაც გვაქვს დღეს, ვიცით, ცნობილი არის და ამას აუცილებლად ჭირდება გასტა, ამას აუცილებლად ჭირდება დამატებითი განათლების მიღება რაღაცა. Და აქ რა როლი აქვს სახელმწიფოს და რა როლი აქვს ბიზნესს? თქვენ აქტიურად იყავით ჩართული ამ მიმართულებაში და ეს კადრების დეფიციტის პრობლემას თითქმის ყველა სექტორში მიყვებით. Ანუ ამ შემთხვევაში რა შეიძლება იყოს გამოსავალი, რა როლი აქვს მთავრობას და ბიზნესს ყოველ შემთხვევაში? ამ მთავრობას როლი აქვს ნამდვილად ინფრასტრუქტურის განვითარების მიმართულებით ზრუნვაში, იმ ადგილების და ფრენების, უფრო სწორად, ასევე ფრენების მიმართულებით პირდაპირი რეისების განვითარებაში აქვს ძალიან დიდი როლი და დახმარება ბიზნესთან ერთად კონკრეტული იმ ბაზრებზე, იმ ევროპული ქალაქებში, სადაც შეიძლება მოვიზიდოთ ტურისტი.
Galfis cuernebi, ikneba tu Europoli cuernebi, uprostorat, orive sunt dava sahelebdi, ikidan gaum din arerom, sorry, bazari unda armuvačnot, vinari, ceni target, vinari, ismom hmarebeli, visa ceili bag, ceamu, unda, dar sunt nebuli varum, mumuaxas, imitom rom ITB hostiva, tam atalian sorat gamu, vihaineb, atalian sorat gava, ca te poziționire, bas sakartovos, ahalimi martule, bis da imedi maxto. Ese mohteba, tumca business atalian beuri cu axamu șau, am dat sunt nebuli var business at beuri axamu. Am ușa o imisatuis rom profesionali cadre bi gauzar tot scanatle bis mimartule bit ძალიან მნიშვნელოვანი არის აქცენტების გაკეთება თორემ cadre bis prodă ufră de pizitri chans bazarze da es uqe servisats etqoba ki batono ITB Berlini axsenet sakartvelo rogorc maspinzeli kveqana rogorc shesadzlebloba rogor sheizleba gamoiqenos chvenma kveqanam es ai rogor unda tsarvstget rogor unda iqos chveni pozitsionireba ro samizne kveqnebamde mivides tvkat is potentsiali da perspectiva la ce cuvânt este acus. Concretul îi ramodeni me produse tu n-a găvitet, sustat arșeile barom coala peri cărgi cărgze visau prete, tratăm mici ce întâi coala peri. Cu axtalian bări potențial n-am doar 20 sat, 30 sat, samcunalo curorte 20 sat, asebe cu ax potențiali care de culturali, vom cu idreo bis sana xava chamos lista, asebe gastronomia romel italian nisnolvani, adam goniaru aiesis mi martule bebi romazat sunt găvitet tu acte. Înti, ძალიან ძალიან სწორად შევფუთო და გავაკეთოთ მხოლოდ რამოდენიმე 5-6 პროდუქტზე აქცენტი, იმიტომ რომ აი ეს ახალი საქართველოს დავანახოთ პანდემიის მერე მოგზაურებს, იმიტომ რომ ახალ გამოწვევებს ეძებენ, ახალ მიმართულებებს ეძებენ და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ქვეყანას აქვს იმის პოტენციალი, რომ ძალიან ბევრი ახალი ტურისტი და მაღალხარჯვიანი ტურისტი მოვიზიტოთ ქვეყანაში. კი ბატონო, პანდემია საკმაოდ მძიმედ დაიწყო ტურიზმის სექტორს და ჩვენი ქვეყანაც არ იყო გამონაკლისი ამ თვალსაზრისით. თუმცა მიგრაციის ეფექტი იყო საგრძნობი, ჩვენ უფრო სწორად გასულ წელს დავუბრუნდით 2019 წლის მაჩვენებლებს, თუმცა მინდა კითხოთ, რამდენად მდგრადია ეს აღდგენა ტურიზმის, აი გარედან როგორ ჩანს? Ai migrații se pecti, pactia arsebobs magram. Imi se pare că este o suprimă gradi, am istorie să accept. Dar segmenturat, talent didi raudenobis, rusii magzauri mi-i. Ca să rom, talent nișnolovani, rom, bevri, vimușaut, rom, kidavart, hovicahi, vimușaut, schade, schade, bazre. Pentru diversificarea mohte sau ce văd bazre. Auțile blat, aram, holot, marto, pokusire, bagava, ca tot aușuat, galfse, an Israel, ismi martule baze, an Europa, se gavidet, kidau prodit maștab, se gavidet, americis bazar, se simitom, rom, americil mug. Sau ძალიან აქტიურად დაიწყო მოგზაურობა და ევროპულ ახალ მიმართულებებს ეძებს. Გავიდეთ აზიის ბაზარზე, კიდევ ერთხელ ძალიან აქტიურად შემოგვიარო ჩინური ბაზარი, ზათვისება თურქეთი, თუნდაც ჩვენი მეზობელი ქვეყანა, რომელიც მოგზაურების რაოდენობა, რაოდენობაში დიდი ნაწილი არ არის. Ასე რომ ეს ასათვისებელი გვაქვს, უბრალოდ უნდა ვიცოდეთ რა ჭირდება ამ მოგზაურს, რას ეძებს, რაზე მოდის და აქედან გამომდინარე აუცილებლად შევძლებთ რომ ჩამოვიყავთ მე დარწმუნებული Bully war rom. Kidev ertkhel turizmis departamentan mkonda sheheba saubari amaze mushaoben am mimartulebebze ikneba aktsentebi zustad tumtsa zalyan mishnalovania rom zalyan strafat moxtes ragatsa problemebis mogvareba ikneba es infrastrukturis gamartva saram tovli movai makamde moqos moqesrigebuli satkhila moro trasebi da makamde iqos moqesrigebuli is infrastruktura romelis tumas miigebs ara mere davitsqot daushat amaze fikri kuchebi romelis dges Pilișii, problematuri არის ragața, poșa băușe, birom, le bicelian, acti ura tause, schmian, homenturi, a este tale, bi auzi, va tunda ihos, trebuie să-mi să-ți rigă bulit. Vale, gata, ce nu bi rebuli, ac sa este scamot, bi gibet, unde turismul se reunul administrației, ac se ne tecuen, nahe trom sunt sot ahinisti in masu, ca ahali helmzhon, ali hos, mitalian periodis, carmel bași, sectorii luda, mi se ahali helmzhon, ali chans tu ora heidua, germartalia ahali, isam poziția, ze magram, rahidua, cu samșim toși turismul. Erau administrația, rarului unde condes, mas turismis sectoris care nu tare bași. Dar rad argia, mas uitui rom usmens zelen acti, urat business romel chartul iar iam sector. Și da zelen acti, urat te contacte ba businessi, zelen am ce doc avșiri, ax n-am duat, mi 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 riam on ați leoba, ar se vopse să te sarto chatit, ki romel zelen ne bismir sa ki tse și ele baro zelen strapat mi rop asuhi. Ეს ნამდვილად არსებობს, თუმცა კიდევ ერთხელ და დაუშვათ ეს ძალიან ეხმარება იმას, რომ რაღაცა პრობლემები სწრაფად აღმოიფხვრას, თუმცა დღესდღეობით ისევ რახან დგას პრობლემები გარკვეულწილი, ეს იმას ნიშნავს, რომ
sectorulat arăm cholo turismi arăm de scădere scădere sectorul bici unde aici chartul am probleme bici măguar băș is sectorul bici românesc titlul concretul problema e cheba. Numărul tău argam tău ați crescut sectorul. Numărul tău argam tău ați crescut cheba an cheba tău gana tleba arăm profesionalismi mi aris ertetim tău argam tău romelism goni arăm serviciu საქართველოში და ძალიან ბევრი რესტორანი იქნება, ძალიან ბევრი კაფე იქნება, ძალიან ბევრი სხვადასხვა მაღაზია იქნება, თუმცა სერვისის დონე არ იწევს. Ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გავაუმჯობესო და ამაზე ბიზნესმაც და სახელმწიფომაც საერთოდ. კი ბატონო, მით უმეტეს როცა ამბიცია გვაქვს მაღალ მხარჯველი ტურისტებს. კი ბატონო, ტურიზმის ტურისტების მოსაზიდად კიდევ თი პროგრამა წინა წლებშიც იყო ეს Check in Georgia-ს გულისხმობ, წელსაც დაანონსებულია, რომ 70 მილიონი გამოყოფილი ამ პროგრამისთვის. Ramdinat შეუძლია ამ პროგრამას მოიზიდოს ტურისტები. Აი აქ უფრო კერძო სექტორის მახوارუნ დაიღოს ეს მიმართულება თავის თავზე ეს. Და ორივე გასაკვირია კერძო სექტორს ჭირდება წახალისება იმისთვის რომ რაღაცა დონეზე ტურისტი ჩამოვიდეს და მე რა აჩვენოს ის პოტენციალი რაც მე ჩვენ ქვეყანაში აქვს იმ ტურისტს და წამოიღოს. Გასაკვირია ამას უნდა დახვდეს მომზადებული იმ შემოჩამოსულ ტურისტ ბიზნესი ქვეყნის ამ სფეროში ჩართული ყველა ბიზნესი უნდა დახვდეს მომზადებული რომ აჩვენოს რომ ცოტა არის კონცერტის მერე შეგიძლია რომ აქაც წახვიდე, ესეც გააკეთო, ესეც ნახო. Ძალიან მომზადებული, ერთობლივად დაგეგმილი პროგრამებით უნდა იყოს წარდგენილი ჩემი აზრით და არა მხოლოდ ის რომ დაუშვათ ერთჯერადად ჩამოყვანილი დახარჯული თანხები და ერთჯერადად მოზიდული ტურისტი არა. Ის თუ ჩამოვა შეიძლება ჩამოვიდეს ორი დღით უბრალოდ რაღაცა კონკრეტული მომღერლის მოსაცმენად და შეიძლება დაბრუნდეს და აღარ გაატაროს მეტი დრო. Ამიტომ ზუსტად უნდა დავხვდეთ და ვაანალიზებდეთ რომ ვინ სეგმენტი მოდის, რომელი ქვეყანაში გაიყიდება ბილეთები და უშათ რა აი ეს ყველაფერი სტატისტიკა ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესოა რომ მის მიხედვით მე შეძლოს ბიზნესმაც დაგეგმოს და ის შეთავაზებები გააკეთოს უბრალოდ რომ მე ეს ტურიზმი რა ტურისტი რაც შეიძლება გრძელვადია ან დატოვოს ქვეყანაში აი ზამთრის ტურიზმი ამ მიმართულებით ერთ-ერთი პერსპექტიული მიმართულება მათ შორის თქვენ ხშირად საუბრობთ ამაზე და არაერთი კვლევით დასტურდება მათ შორის გალტენ თაგერცაც ჰქონდა მომზადებული ანგარიში ფოკუსი განსაკუთრებით გვჭირდება ზამთრის ღვინის სამედიცინო მაისტურიზმის მიმართულებით. Აი ზამთრის კურორტები რომ გამოვყოთ, მათ შორის ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებას უნდა მომასპინძლოთ ჩვენ წელს ბაკურიანში. Ამ მიმართულებით რა პოტენციალი გვაქვს და რამდენად სწორად ვიყენებთ ჩვენ ამ პოტენციალს? Ძალიან დიდი პოტენციალი გვაქვს ნამდვილად, იმიტომ რომ იმდენი ის კურორტი გვაქვს რომ არ ვიცი და ძალიან ლამაზი კიდევ ერთხელ სვანეთია ეს აჭარა მაღალმთიანი აჭარა არის გუდაური თუ კიდე სხვა მიმართულებები გვაქვს ამის პოტენციალი რომელიც კიდევ ერთხელ და მაქსიმალურად ათვისებული არ არის არის ხოლ არ არის ის შეთავაზებები არ არის ის გამართული ინფრასტრუქტურა კიდევ ერთხელ ვიძახი რომ ამის აქ ჩამოვიდეს ტურისტი განაწილდეს რამდენ მომხმარებელს იღებს თითოეული ქალაქი ესეც კი ზუსტად არ ვიცით და არ ვიცით როგორი შეიძლება იყოს ერთ-ერთ კასტუმროში დარჩენილი ან რომელიღაც სახში კონტრასტულად სხვადასხვა მომსახურება შეიძლება მაგალითად სვანეთში ბიზნესი ამბობს რომ იქ ტურისტს არ წავიყვანო იმიტომ რომ შეიძლება შეიძლება მის ინფრასტრუქტურაც კი არ არის გამოყენებული კი ბატონო აქედან გამომდინარე აი ეს არის უბრალოდ თავარი პრობლემა და ეს არის თავარი გამოწვევა რომ იქიდან გამომდინარე რომ თუ ტურისტს არ დახვდა შესაბამისი საკვები და გასტრონომია არ დახვდა შესაბამისი გასართობი შემდეგ რაღაცა ადგილი ბარი იქნება ეს თუ ფილმი თუ თეატრი თუ ასე შემდეგ რაღაცა კულტურული ღონისძიება ის მხოლოდ სასრიალოდ ის მხოლოდ რაღაცა კონკრეტული ღონისძიებისთვის შეიძლება სხვაგან წავიდეს, სადაც შეიძლება რომ ამასთან ერთად სხვა გასართობიც იპოვნოს, ასე რომ ძალიან რთულ მდგომარეობაში აღმოჩნდებით თუ ეს ერთმანეთთან არ დავაბალანსებთ და ხელი არ შეუწყოთ. კი ბატონო, ვალერი, ბოლოს მინდა გითხოთ თქვენი საქმიანობის შესახებ, მას შემდეგ რაც წახვედით საქართველოდან, ვიცით რომ საკონსულტაციო კომპანია გაქვთ, ასევე Slow Groups ხელმძღვანელობთ. საქართველოში ხომ არ გეგმავთ რაიმე პროექტების განხორციელებას ან თქვენი ჯგუფი რა საქმიანობს, რომ უთხრათ მაყურებელს? ის რახან ხშირად ვარ შედარებით საქართველოში გვაქვს რამოდენიმე მიმართულებაზე მუშაობ კი ნამდვილად შემიძლია ვთქვა საკონსულტაციო კომპანია ჩემი საკონსულტაციო კომპანიიდან რამოდენიმე სხვადასხვა ბიზნესთან მქონდა შეხვედრა რომელიც აპირებს
unda, unda sa ara cartul business, dar omosat unda da interesul sa cartoși, imatule, bebi, zusta da gata doneze, colebe, bebi, scava, cate, ciavatare, tres, am suta sa ara pristic mașe, mina tunsa, goniar, gaza, puze, ragața, si ahle, bebi, tauce, bebi, tagi, brunde, bebi, taga, ca gebine, bebi, tau, nu, interesi de diaris, hrogot cartul business, istom, ragața doneze, ahali, imatule, bebi, gana, vitaron, hospitality sector și aseve, ara cartul business, si danat. Valerii Cehelia, Slow Group, business-ის განვითარების დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი.